მათთვის, ვისაც სპორტიც უყვარს და მუსიკაც უკვე არსებობს ისეთი თანამედროვე ტიპის ხურსასმენები, რომელიც ორივეს აერთიანებს. როგორც ამბობენ WaveSport, ეს არის მსოფლიოში პირველი წყალგამძლე ხურსასმენები MP3-ისა და Bluetooth-ის ფუნქციებით, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვეულებრივ ვარჯიშის ან ველოსიპედზე კატაობის გარდა, თქვენ წყალში სურვის დროს შეგიძლიათ თავისუფლად მოусმინოთ თქვენს საყვარელ მუსიკას. უფრო მეტიც, იდეის ავტორების თქმით, ამ ხურსასმენებთან ერთად შეგიძლიათ იყვინთაოთ კიდეც. WaveSport-ის საიდუმლო მის დალუქულ ღილაკებს, დატენვის სპორტსა და ტიტანის გამძლე მავთულშია, სადაც წყალი ვერ აღწევს. გარდა ამისა, ხურსასმენების შემქმნელების თქმით, ის დავარდნასა და მტვერსაც უძლებს, რაც მის გამოყენებას ნებისმიერ პირობებში კიდევ უფრო კომფორტულს ხდის. როგორც ამბობენ, ხურსასმენებს გააჩნია 8 მეგაბაიტი მეხსიერება, რათა მასში ჩატვირთოთ საყვარელი მუსიკა თუ აუდიო წიგნები. თქვენ შეგიძლიათ საკუთარი პლეილისტი თვითონ ხურსასმენებში ჩატვირთოთ ან Bluetooth-ის საშუალებით დაუკავშიროთ თქვენ smartphones, რომელიც 10 მეტრის რადიუსში მუშაობს.